მე და ავტოსპორტი პრინციპში ერთი მთლიანი ვართ და ავტოსპორტისთვის რაც ვარ მე ჩემთვის იგივეა ავტოსპორტი ანუ ერთი მთლიანი რაღაც უკვე სახელიც აღარ აქვს ყველას დიდი განტურთვა არის იდეა არის ну ай цхов магис гаш არ შემიძლია და ცხოვრება რა ჩემც ავტოსპორტი არის პირველ რიგში ურთიერთობა ადამიანებთან ადამიანობის წავლა და შემდე გარდაქმნა ეკრანები მომართულია კუბოკრული ალამი ფრიალებს სტრეკზე ძრავების გამაყრუებელი ხმა ისმის და სტარტი დღეს თვალწინ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის რბოლა დაიწყო ღონისძიება რომელსაც მოტორპარკმა პირველად გასულ წელს და საკმაოდ წარმატებულადაც უმასპინძლა ამჯერად კიდევ უფრო მასშტაბურია უცხოელი სტუმრები სპორტული ავტომობილები მოტოტრეკი და მთავარი მიზანი დავახმაროთ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს ბილეთების გაყიდვიდან შემოსული თანხები დიტო ცინცაძის ფონდში ირიცხება ავტომრბოლელებთან დაკავშირებით რაც შეეხება პირველი პრეცედენტი იყო მანამდე იყო სპორტულ მიმართებაში პირველი მერცხლები ესე ვთქვათ ჩვენი რაგბისტები და ეს ბიჭები ყოველ საერთაშორისო თამაშის შემდეგ თავისი ხელფასებიდან რიცხავენ თანხებს ასევე ქუთაისის ტორპედო ჩვენ ფონდს ყოველ თვიურად იმდენი დახმარება ჭირდებათ ამ პატარა ბავშვებს რომ დაახლოებით 30-40 ათასი დოლარი იხარჯება მარტო აი ესე წამლებზე დასხივებაზე ქიმიოთერაპიების ზე ჭირდებათ დახმარება და საუბარი არ არის ოპერაციებზე რომელიც ტრანსპლანტაცია საქართველოში არ კეთდება და ეს ბავშვები გაყვავთ იტალიაში ვერონას კლინიკაში ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციისთვის So I will appreciate the future of a day when the clouds open up and scream and I sing now I ain't gonna spend my time wondering why I never made it though რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი საქართველოს წრიული რბოლის ჩემპიონატის მეშვიდე დასკვნით ეტაპს მასპინძლობს და თუ ფეხბურთის გარდა არაფერს უყურებთ არც ის გეცოდინებათ რომ ტრეკზე რამოდენიმე კლასის პროფესიონალი სარბოლო ავტომობილები გამოდის ლეგენდა ფორმულა ალფა მონოკლასი და მოტოციკლი ძალიან კარგი გამოვიდა, თვითონ სანახაობაც კარგი იყო, ბევრ სახეობაში იყო ბრძოლა, ბევრნაირ ბრძოლა იყო. თვითონ შოუს ნაწილიც ძალიან კარგი იყო, ფრენავი აპარატებიც კარგი იყო და ბევრი კარგი კადრი გვაქვს როგორც მინიმუმ. შერკინებები ორ მაგ დატვირთვას ატარებს. შიდა ჩემპიონატში ტიტულის მოპოვების გარდა ქართველი მრბოლელები რუს კოლეგებს ერკინებიან. ლეგენდების კლასში სტუმრები 8 ავტომობილის გამოდიან. თავიდან მე და ვიქტორ შაიტარს შეჯახება მოგვივიდა პირველ მოსახვევში და ცოტა მანქანა მიმტკუნა იმ გაგებით რომ აირია პარამეტრები და ვეღარ იყო ისეთ მდგომარეობაში რომ მებრძოლა პირველისთვის დავჯერდი მეორე ადგილს მაგრამ ჩემ მეორე მისია იყო რომ გავხდარიყავი საქართველოს ჩემპიონი მე და არჩელ ბიზნაშვილს ჰქონდა თანაბარი ფულები და ანუ ვინც უფრო პირველი დააფინიშებდა ის ხდებოდა ჩემპიონი და ამ მეორე ადგილს გავხდი საქართველოს ჩემპიონი ამავდროულად ფორმულა ალფას კლასში პირველობას ოლეგ ჩებოტაროვი იპოვებს. რუსი პილოტი, რომელიც რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის ტრეკს კარგად იცნობს, ქართულ კოლეგებს არ უთმობს და კვარცხლბეკზე ყველაზე მაღლა ადგება. Я приезжал в том году вообще я каждый год сюда приезжаю и стараюсь приезжать как можно чаще, если позволяет время. В этот раз я выступал в двух классах, в легенде менее удачно, там немножко не повезло, хотелось получше. Но здесь у меня была великолепная техника, отличная команда и отличная трасса, что ещё нужно? გასული კვირის არ იყოს შეტაკებები და ავტომობილების გადავარდნები არც საერთაშორისო ეტაპზე დაკვლებია. სასტარტო ხაზიდან გასული 20 ფორმულიდან მხოლოდ რამოდენიმემ დააფინიშა. ხოდა თქვენ ხომ ექსტრიმის მოყვარულები ხართ? ასე რომ თუ ავტოდრომზე არ ყოფილ ხართ, გეტყვით რომ ბევრი გამატოვეთ.
ერთი ტურინგი და ტურინგ 2-დან 2. გაერთიანებულ კლასში არაერთი მარკის და შესაძლებლობების ავტომობილებია გაერთიანებული. ერთ-ერთ საჭესთან ქალიზის, ორ მანქანას კი ირანელი სტუმრები მართავენ. Thank you. Madlova, good. Tan ertia zmeeri khan meoria zmeeri, magram tuli ro ori ertnaira davdivart da. Zamien gakharebuli var am shedegit. Dges moigeme saertashoriso shejebri, kutli ori shejebri, tsnisa chatula moigo lasham. ჩვენ მოგივართ ავტოსპორტის ესეთი ერიდან, სადაც ჩვენი ფულით მოგქონდა მანქანებს, პაკრიშკებს ვხედავთ ჩვენი ფული, წვალობდი და იმედ ამ ადამიანს არ დავანებეთ თავი. საერთაშორისო ეტაპის კულმინაცია. მოტორბოლა წრიულ ჩემპიონატს სულ რამოდენიმე ეტაპის წინ დაემატა. ხოდა სრულიად ქართველი ბაიკერები თბილისის ქუჩებიდან ავტოდრომზე გადმოლაგდნენ. ამაში განსაკუთრებული წვლილი კი საქართველოს ექსტრემალური სპორტის ეროვნულ ფედერაციას და მაიმოტოს მიუძღვით. შოუს ანტონ ქავთარაძე და 4 წლის მოტომრბოლელი ხსნიან. სამი ეტაპი იყო წელზე, იმედია რომ მოაწოს უკვე სრული, ასე ვთქვათ, კალენდარი იქნება და კარგია ნამდვილად რა. სამი ეტაპი ხო იყო. პირველ ეტაპზე დავცინეთ. მეორე ეტაპზე გვაწვალა და მესამე ეტაპზე გვაჯობა და ასე რომ მოვლენებს ნუ გავასწრებთ, ყველაფერი წინა. საერთოდ მანგაში ერთ-ერთია და მაინც დავსვათ. Нравится ваш город. Вот очень приятно, особенно очень я полюбила этот трек. Вот я сюда приезжаю как и тренироваться, вот так и участвовать в соревнованиях. Очень хороший тут на Руставе коллектив, очень мне нравится здесь. Мерера რომ არც ამინდი იყო დიდა შესაბამისი. დიდი ამბავი ერთი დღეს აბურავების სუნით ვაგივათ. თავარია რომ ექსტრემალური სპორტის სახეობა, რომელიც მსოფლიოში უკვე მოწინავე პოზიციებისკენ მიელტვის, ჩვენთანაც ელვის სისწრაფით ვითარდება. გამარჯვებულებს გამოვავლინეთ. ავტოდრომის რამოდენიმე უცნაური სიურპრიზითაც დავთქვით და წრიული რბოლის ჩემპიონატს მომავალ სეზონამდე დავემშვიდობეთ. თქვენ კი გეტყვით, რომ თუ თქვენი შვილი ძრავის ხმის გაგონებაზე იღიმება და ფანჯრიდან მანქანებს ხშირად ათვალიერებს, ერთ დღესაც ისიც ამ რბოლელებს შორის აღმოჩნდება.